ახლა დეა მართალია რუსთაველის გამზირიდან პოლიციამ ასე ვთქვათ გადაიყვანა ხალხი ტროტუარზე. დღეს ბევრი ხალხია და შესაბამისად ქართული ოცნების გამოგონილი პრეზიდენტის მიერ ხელმოწერილი კანონით ალბათ არ იმოქმედებს პოლიცია, თუმცა რა იქნება ხვალზე, როცა უფრო შედარებით მცირეა ხოლმე საზოგადოება რუსთაველზე შეკრებილი. გითხარი უფრო მეტი ვისთან ერთად ხარ და რა ხდება ახლა შენს გარშემო? დიახ, დავით, როგორც აღნიშნეთ, საკმაოდ დიდი მარში გამოვიდა, რაც ფაქტობრივად არის იმის დასტური, რომ მოქალაქეებს არ ეშინიათ იმ ახალი შემზღუდავი კანონის, რომელიც მიიღო, რომელსაც მოაწერა ხელი მიხეილ ყაველაშვილმა გუშინ, რომელიც ფაქტობრივად ახდენს კრიმინალიზებას პროტესტის და მოქალაქეებს უკრძალავს ტროტუარზე აქციის გამართვას. ჩვენ ახლა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე ვიმყოფებით, სადაც ჯერჯერობით რჩებიან ისევ აქციის მონაწილეები, მოქალაქეები, ასევე რჩება პოლიციაც, თუმცა მათთან ჯერჯერობით რაიმენაირი კომუნიკაცია არ ყოფილა. ახლა ჩვენ გავესაუბრებით კოალიციას ლელოძლიერი საქართველოს წარმომადგენელს იურისტს გიორგი სიორიძეს. მოგესალმებით. მინდა გკითხოთ ახალ შემზღუდავ კანონთან დაკავშირებით, რომელიც ფაქტობრივად, რომელთაც კრიმინალები ხდებიან ის ადამიანები, რომლებიც ახლა აქ დგანან, მოქალაქეები, რომლებიც მშვიდობიან პროტესტს მართავენ ტროტუარზე. როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება გაგრძელდეს ბრძოლის გზა რეჟიმის წინააღმდეგ? რა შეიძლება იყოს შემდეგი? ბრძოლის გზა როგორ უნდა გაგრძელდეს, მე მგონი ჩანს ნათლად რუსთაველზე. კრიმინალი თუ ვინმე არის ამ ქვეყანაში, ეს არის ქართული ოცნება. ის ძალა, რომელმაც ტერორი მოუწყო რეალურად თავის მოსახლეობას. ჩვენ ნახეთ ქიმიური მოწამლვის საქმეს, სავარაუდო სახელმწიფო დანაშაული, რომელიც აუცილებლად უნდა გამოვლინდეს საერთაშორისო გამოძიების საფუძველზე. ჩვენ ნახეთ რამდენიმე დღის წინ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება, სადაც ასევე იყო საუბარი იმაზე, რომ შეკრების და მანიფესტაციის უფლება, გამოხატვის თავისუფლება და აგრეთვე წამების უფლებაც კი, წამების მუხლი ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის არის დარღვეული. შეკრების და მანიფესტაციის რეგულაციები წლების განმავლობაში არ იცვლებოდა და ის რამდენიმე ცვლილება ბოლო ერთ წელიწადში განხორციელდა. ზუსტად იმ პერიოდში, როდესაც ქართველმა ხალხმა დაიწყო სამართლიანი და უწყვეტი წინააღმდეგობა, მშვიდობიანი, რომელიც ამდენი ხანია გრძელდება რუსთაველზე სიმბოლურად, რომელიც არ შეწყვეტილა არც ერთი დღით. ხედავთ, რომ შაბათ დღეს, როგორც დღევანდელი დღე არის მარშები. გუშინ სწორედ იმ დღეს, როდესაც შევიდა ბოლო დრაკონული ცვლილებები ძალაში, ბევრი ადამიანი გამოვიდა, ჩვეულებრივზე ბევრი ადამიანი გამოვიდა რუსთაველზე. ეს იმას ნიშნავს, რომ ერთი მხრივ რეჟიმს აწუხებს პროტესტი, აწუხებს მშვიდობიანი აქციები, არა მხოლოდ მასშტაბური, არამედ ერთი და ორი ადამიანისაც კი ცდილობენ, რომ გაუკეთონ რაღაც გაუფასურება, ნიველირება რუსთაველზე მდგომ ადამიანებს. ჩვენ ხედავთ, რომ გაცილებით მეტი არის იმ ადამიანთა რაოდენობა, ათობით ათასია, რომელსაც შეუძლია გამოვიდეს ხოლმე განსაკუთრებულ თარიღებში, სიმბოლურ თარიღებში. ნახეთ ეს 28 ნოემბერსაც და მანამდეც. ფაქტია, რომ რეჟიმისთვის ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ მას ეშინია ქართველი ხალხის რიცხვის და ჩვენ პოლიტიკურ სპექტრს, არასამთავრობო სექტორს, თქვენ მედიას და ამ თავისუფლების მოყარე ადამიანებს დამტკიცებული გვაქვს უკვე ის, რომ არ გვეშინია, არ გავტყდებით, ვიბრძოლებთ ბოლომდე, რაც არ უნდა ცვლილებები მიიღონ, ხო, ის არაპროპორციული ჯარიმები იქნება, ადმინისტრაციული პატიმრობა იქნება თუ რაღაც სისხლისამართლებრივი პასუხისგებლობაც. ახლა უკვე ტროტუარზე დგომისთვისაც ნახეთ, ხო, ეს არის შიშის გამოხატულება რეჟიმის მხრიდან, ჩვენი მხრიდან იქნება უწყვეტი პროტესტი, მედეგობა, სიმტკიცე და აუცილებლად მივაღწევთ მიზანს, შევცვლით რეჟიმს ახალი არჩევნებით, აუცილებლად გავათავისუფლებთ სინდისის პატიმრებს და ამ ქვეყანაში დავამკვიდრებთ ნორმალურ ცხოვრებას. ეს არის რაღაც განსაკუთრებული მოთხოვნა კი არა, ფუნდამენტური მოთხოვნა ჯანსაღი საზოგადოების, რომელსაც სურს ნორმალურ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც ექიმებს, მხატვრებს, ხელოვანებს, პედაგოგებს არაპატიმრებენ, სადაც სამართალდამცველები კი არ არბევენ, არამედ იცავენ მოქალაქეებს და ასეთ ქვეყანას ჩვენ აუცილებლად მივიღებთ. უმრავლესი მადლობა. თქვენ პირდაპირ ეთერში უსმენდით კოალიცია ლელოძლიერი საქართველოს წარმომადგენელს გიორგი სიორიძეს. მე ასევე ვხედავ ტატო ქელბაქიანს და მასთან გადავალთ კითხვით, რომელიც ფაქტობრივად არის ორგანიზატორი ბოლო დროინდელი მარშების. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. ქართულმა ოცნებამ მიიღო ახალი კანონი, რომლითაც ზღუდავს კიდევ უფრო მოქალაქეებს და ფაქტობრივად აქ ახლა ტროტუარზე დგომას უკრძალავს, რადგან კანონში არ არის განმარტებული თუ რამდენი ადამიანების რა რაოდენობა
აღნიშნავს დასაშვები როგორია, რომელთაც შეუძლიათ რომ იდგნენ აქ. რა არის შემდგომი გზები ბრძოლის გასაგრძელებლად? პირველ რიგში ეს რეჟიმი ერთ წელია ცვლის კანონებს და პროტესტი მაინც ვერ გააჩერა. ეხლა რაც შეეხება ეს ბოლო ცვლილებებს, იმდენად წინააღმდეგობრივი და კოლიზიური ნორმებია, ანუ ურთიერთსაწინააღმდეგო, რომ რაღაცა ბუნდოვანება აქვს ბევრი და 1000 გვარი ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა. ესეთ შემთხვევებში საქართველოს საკანონმდებლო სივრცეში არის კანონზე მაღლამდგომი ნორმატიული აქტები. მათ შორის არის საერთაშორისო ხელშეკრულებები და შეთანხმებები, მაგალითად ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენცია, მე-11 მუხლი და მე-11 მუხლის განმარტებებია კიდე ევროსასამართლოს გადაწყვეტილებებით. და ზუსტად იმ როდესაც ესეთი ტიპის გაურკვეველი და გაურკვეველი ნორმები არსებობს, ჩვენ ხელმძღვანელობთ კონსტიტუციით, ხელმძღვანელობთ ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციით, ხელმძღვანელობთ ამ კონვენციის განმარტებით ევროსასამართლოს გადაწყვეტილებებით და მათ შორის ეროვნული კანონმდებლობით და იქაც არის გარკვეული დებულებები პირდაპირ წერი, როდესაც ბევრი ხალხია შეგვიძლია ვიაროთ და შეტყობინებაც შევიტანეთ, მანამდეც ხონდა შეტანილი და შემდგომში შევიტანეთ. ამიტომ ჩვენ ამ ფორმალურ პროცედურებს დავიცავთ, მიუხედავად იმისა, რომ 1000 იგიჟეს აკეთებენ და ვიხელმძღვანელებთ ჩვენი კონსტიტუციური უფლებით და შეკრება და манифестაციის უფლებას ვერ შეგვიზღუდავენ. ჩვენ გავაგრძელებთ და რაც არ უნდა კანონების შეცვალონ უაზროდ არსებობს კანონზე უფრო მაღლამდგომი ზოგადი პრინციპები, კონსტიტუციური ნორმები და იმით ვიხელმძღვანელებთ, მაგრამ პროტესტს მაინც გავაგრძელებთ. ელოდებით რომ ტროტუარზე დგომის გამო შეიძლება დააკავონ ადამიანები? აქ ერთ პერიოდი მახსოვს царელი ფურსის ჭერის გამო დაიჭერს ადამიანი. ამიტომ იცით რა არის, ერთია რა უწერია და მეორე ამის ინტერპრეტაციას როგორ აკეთებს. ტროტუარზე დაჭერები ამ კანონის მიღებამდე დაიწყეს. ეთყობა უნდა და დამის დაკანონება. ამიტომ ის რომ მარტო სამართლებრივად ეს გიცავს ეხა ბოლომდე ესე არ არის, იმიტომ მანამდეც აკეთებდნენ, უბრალოდ ეხა შედარებით გაიმარტივეს. ამიტომ ჩვენ გვაქვს ამის უფლება და ამ უფლების განხორციელებას უარს ჩვენ არ ვიტყვით. ეგ არის ქვეყნის სიკვდილი, რომ ჩვენ ახლა გამოხატვის თავისუფლებაზე, შეკრების თავისუფლებაზე უარი ვთქვა და ერთი წელია ხანიკიდან, ხანაკიდან ცვლიან ამ რაღაც აქტებს, მაგრამ მაინც არ ვდგავარ და კიდევ გავაგრძელებთ. კიდე შეცვლით, კიდე გავაგრძელებთ. არანაირი პრობლემა არ იქნება. მესი მადლობა, თქვენ პირდაპირ ეთერში უსმენდით მარშების ერთ-ერთ ორგანიზატორს ტატო ქელბაქიანს.